თქვენ რომ დაჯგუფების მეთოდით დავშალოთ მომრავლებად შემდეგი გამოსახულება. Ну, ახსენეთ დაჯგუფება, ნახავთ რაც არის დაჯგუფება, უცებ ნახავთ თუ როგორ უნდა გავაკეთოთ დაჯგუფება, რადგან ვერ დავშლით ამ გამოსახულებას მომრავლებად სხვა ხერხით. Ну, თუ შეხედავთ ამათ, თითოეული წევრი, ну, ერთის გარდა ყველა იყოფა ხუთზე, ხუთი არის შლება მომრავლებად. ასევე, ყველა მათგანი არის ყოფა ერთზე ან ესზე. Ну, ეს იყოფა მხოლოდ ერთზე, ეს იყოფა მხოლოდ ესზე და არც ერთი არ არის ამის გამყოფი. ესე იგი, არც ერთი ისეთი წევრი არ გვაქვს. უბრალოდ არც ერთი გამყოფი არ გვაქვს, რომელიც ოთხივეს ყოფს. ანუ საერთო გამყოფები ან საერთო მომრავლები როგორ ზგინათ დაარქვით, მათ არ აქვთ. Ну, машин, როგორ დავშალოთ ეს მომრავლებად? ეს ხერხი, რითაც ამას გავაკეთებთ, არის დაჯგუფება. შევხედავთ აი ამ პირველ ორ წევრს, თუ შევხედავთ აი ამ პირველ ორ წევრს, ნახეთ, გვაქვს 5 ჯერ RS-ი და 25, ან RS-ი და 25 R-ი. Ну, ისინი იყოფიან 2-ვე 5-ზეც და 1-ზეც, ხო? ასე რომ, თუ მინდა რომ ისინი დავშალო მომრავლებად, ან თუ მინდა რომ ჩავწერ როგორც ორი გამოსახულების ნამრავლი, აი ეს მხოლოდ ეს ორი რიცხვი. როგორ შეგვიძლია ეს გავაკეთოთ? Ну, გავიტანოთ ფრჩხილებს გარეთ მათი საერთო გამყოფი, ანუ 5 R-ი. ფრჩხილებში დაგვრჩება 1-ისგან მხოლოდ S-ი, იმიტომ რომ 5 R-ს გავყავით 5 R-ზე. და მეორესგან დაგვრჩება 25 R-ი გაყოფილი 5 R-ზე, რაც უდრის მხოლოდ 5-ს. ესე იგი, გამოდის რომ გავიტანეთ ფრჩხილებს გარეთ 5 R-ი და დაგვრჩა ფრჩხილებში S + 5. ეს არის პირველი ორი წევრისგან მიღებული შედეგი. ეს პირველი ორი წევრი, ესე იგი, დავშალეთ აი ესეთ გამოსახულებად. ახლა შევხედოთ მეორე ორ წევრს. ნახოთ მეორე ორი წევრი რას გვიჩვენებს. -3 ესი გვაქვს და -15. მათაც აქვთ ნამდვილად საერთო გამყოფი, კერძოდ ეს საერთო გამყოფი არის -3. Ну, დადებითი 3 შეგვიძლია ვთქვათ, მაგრამ უარყოფითი 3 ჯობია გამოვიყენოთ და ჩვენი მიზანი არის რომ დავშალოთ ისინიც მომრავლებად. ანუ ამ ორი რიცხვის სხვაობა ჩავწეროთ ორი რიცხვის ნამრავლის სახით. და ეს როგორ შეგვიძლია? გავიტანოთ ისევ -3, ანუ ისევ შეგულისხმობ ისევ საერთო გამყოფს -3 გავიტანოთ ფრჩხილებს გარეთ. ფრჩხილებში დაგვრჩება რა? -3 გაყოფილი -3 ესი გაყოფილი -3-ზე, ანუ ესი. მე მგონი ხვდებით ახლა რა ხდება და -15 გაყოფილი -3-ზე, რაც უდრის -5-ს. -5-ს. აი -5-ს რატომ? +5-ს. -3-ს ყოფ -5-ზე ვიღებ დადებით 5-ს. ახლა ნახეთ. ორივეგან მივიღეთ ეს +5. და თუ დაუკვირდებით ახლა ეს +5-ს თუ მოექცევით როგორც რაღაც რიცხვს, მაშინ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ორივე წევრი გამრავლებულია ერთსა და იმავე რიცხვზე. ანუ შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ ეს +5 არის მათი საერთო გამყოფი და მართლაც ესეა. ამიტომ შეგვიძლია ახლა SN-ი, ანუ S+5 ორივე გავიტანოთ ფრჩხილებს გარეთ. ანუ S+5 S-ეც და S-ეც მეორეც გავიტანოთ ფრჩხილებს გარეთ და ფრჩხილებში დაგვრჩება ის წევრები, რაზეც არის გამრავლებული აი ეს S+5-ები. ესე იგი, ეს არის ორი წევრი, მათ ორივეს აქვთ S+5 საერთო მომრავლად და ასე რომ შეგვიძლია ისინი გავიტანოთ ფრჩხილებს გარეთ. უბრალოდ ვიმეორებ, რომ კარგად გაიგოთ იდეა რა არის. მოდი ახლა შევასრულოთ ეს ყველაფერი. ესე იგი, S+5 გავგვაქვს ფრჩხილებს გარეთ, რაც ნიშნავს, რომ თითოეულ წევრს ყოფთ S+5-ზე, ანუ შეგვეკვეცება ეს ფრჩხილებიანი ტიპები და ფრჩხილებში დაგვრჩება 5 R-ი პირველი წევრისგან, იმიტომ რომ S+5 მოშორდა, ფრჩხილებს გარეთ გავიდა და მეორესგან რა დაგვრჩება? მეორესგან დაგვრჩება მხოლოდ -3. მსგავსად, -3 გამრავლებული S+5-ზე თუ გავყავი S+5-ზე, მხოლოდ -3 დაგვრჩება. და აი ნახეთ, როგორც ხედავთ, მივიღეთ ორი ორ წევრის ნამრავლი, ანუ დაჯგუფების გამოყენებით დავშალეთ აი ეს ზედა გამოსახულება მომრავლებად. S+5-ი გამრავლებული 5R -3-ზე. შეგიძლიათ ეს შეამოწმოთ, გადაამრავლოთ ერთმანეთზე და მართლაც, ნუ S-ი უნდა გადაამრავლოთ ორივე წევრზე და შემდეგ 5-იც უნდა გადაამრავლოთ ორივე წევრზე. ნახეთ, აი ზუსტად მიიღებთ იმ გამოსახულებას, რაც ზევით გვაქვს დაწერილი, შემდეგ იმათაც გადაამრავლებთ კიდევ და მიიღებთ სულ საწყის გამოსახულებას. მოკლედ, აი ესე მარტივდება ეს ზედა გამოსახულება.